მაისი, პირველი მაისი არის მშრომელთა საერთაშორისო სოლიდარობის დღე. Ყოველთვის ამ დღეს აღვნიშნავთ ხოლმე მშრომელთა სოლიდარობას და ყოველთვის გვავიწყდება ის ხალხი, რომელიც მშრომელთა სოლიდარობას ყველაზე დიდ ყურადღებას აქცევს და ყველაზე მეტად ზრუნავს ამაზე. Ეს არის პროფკავშირები, რომელიც საქართველოში არსებობს, მაგრამ საქართველოს კანონმდებლობით სამწუხაროდ პროფკავშირებს ის საკანონმდებლო მხარდაჭერა არ აქვს, რომელიც რეალურად უნდა ჰქონდეს. დავიწყოს, კი ბატონო. თავიდან იწყოს, აგეხვაწე. კი, ბატონო, როგორც მეტყვის. თავიდან დავიწყოთ, თუ გავაგზავნოთ? Sad gauchirdi. Kho, ara, kark, ara, ratkomonda. Kho da, amiton fikrobt rom propkavshirebs meti quradgeba chirdeba sakhmtsiposkan khelisuflebisagan. Dges ro chaikhedot kanondeblobashi, romelis sheekheba propkavshirebis shesakheb kanons praktikulat arafis mtkmeli kanoni aris da is ubralot valdebulebis mokhtis miznit aris shekmeli imisatvis ro saertashoriso organizatsiebs achvenon ro arsebobs eseti kanoni. Am kanonshi propkavshirebs araferi meti upleba ara akt, rogorc chveulebriv adamians. Amiton vtkhovt parlamentis im parlamentarebs, romlebits arian parlamentshi archeuni zustat პროფკავშირებისა და მშრომელების ხარჯზე, იმისათვის რომ მათი უფლებები და ინტერესები იქნეს დაცული, მეტი ყურადღება მიაქციონ. ამიტომ გამოვდივართ საკანონმდებლო ინიციატივით, გაეზარდოს უფლებები პროფკავშირებს. Კერძოდ, ერთი მთავარი არსებითი მუხლი უნდა შევიდეს, რომ ყველა ორგანიზაცია დაწესებულებაში, სადაც 50 კაცზე მეტი მშრომელი არის დაკავებული, იქ სავალდებულო წესით შეიქმნას პროფკავშირები. პროფკავშირებს უფლება მიეცეთ ასევე შევიდნენ ეკონომიკური თვალსაზრისით და ჯარიმები გამოუწერონ იმ ორგანიზაციებს, რომლებიც ეკონომიკური თვალსაზრისით არ ღვევენ როგორც სახელმწიფო კანონმდებლობას, ასევე მშრომელთა უფლებებს. Შემდეგი აუცილებელი და ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტი არის ის, რომ დაცული იყოს შრომის კანონი. შრომის კანონის აუცილებლად უნდა იყოს პროფკავშირების ფუნქცია და ვალდებულება. Მოკლედ რომ ვთქვათ, პროფკავშირებს უნდა შეეძლოს საწარმოები, რომლებიც არ ასრულებენ კანონმდებლობას, რომლებიც თაღლითობენ და არ არიან კეთილსინდისიერები დამსაქმებელთა მიმართ, მათი საკითხები განიხილოს პროფკავშირება. პროფკავშირებს შეეძლოთ ესეთი ორგანიზაციების ჯერ ჯარიმაზე გაყვანა, შემდეგ დახურვა, დაკეთვა, ანულირება და ლიკვიდაცია. აი ეს იქნება ძირითადი მძლიერი მუხტი იმისა, რომ პროფკავშირების ძალა გაიზარდოს, რაც შესაბამისად შექმნის იმ სამუშაო გარემოს, რომელი გარემოს დაასაქმებს მოსახლეობას. ეხა ამბობენ ზოგადად, რომ არიღებენ ამ კანონმდებლობას იმისთვის, რომ ინვესტიციების შემოსვლა იქნება ნაკლებად შესაძლებლები, თუ გაძლიერდება პროფკავშირები. ეს არის ძალიან დიდი სიცრუე. პროფკავშირები იმ ქვეყანაში, სადაც ძლიერია, ინვესტიციები მეტად უფრო არის გაძლიერებული. ამის ხამილო და კაი, კი ბატონო, კადრებისთვის რაზე ვისაუბროთ? ხო, ნუ დღეს დღევანდელი დღე არის სოლიდარობის დღე. მოდი მამაობებზე ვისაუბროთ კადრებისთვის, კი ბატონო. ვფიქრობ, რომ ეს პროცესი ხელოვნურად შექმნილი პროცესი არის. ვფიქრობ, რომ ეს პროცესი უნდა იყოს შეჩერებული და ნუ როგორც პატრიარქმა მოითხოვა, რომ გაჩერდეს ეს კანონი, გადადონეს კანონი, ბოლომდე იყოს დახვეწილი და დღევანდელი საპარლამენტო მოსმენა მეორე კენჩისთვის თაობაზე არის ძალიან დიდი დანაშაული ერისა და ბერის წინაშე. უნდა გააჩერონ ეს კანონმდებლობა. წინამდებ შემთხვევაში ხელოვნურად იქნება მასობრივი მდელვარების საფუძველი ქვეყანაში, რაც რამდილოდ არაწყობს არც ქვეყანას, არც ხალხს, არც საზოგადოებას. მით უმეტეს პარლამენტის თავმჯდომარეს ის აბსურდული განცხადება, რაც მან გააკეთა იმის თაობაზე, რომ ამ კანონის არ მიღება ნიშნავს პრორუსულობას და ამ კანონის მიღება ნიშნავს ევროპელობას. ეს არის ძალიან დიდი სისულე. მე დათოსგან მართლა გამიკვირდა, იმიტომ რომ არ არის ის გაუნათლებელი ადამიანი და ესეთი ნიუანსები მისი პოლიტიკური ცხოვრების მანძილზე ყოველ შემთხვევაში მე რაც მიმიდევნებია თვალყური, ესეთ შეცდომა მას არ მოსულია. ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა და ნამდვილად აშვენის პარლამენტის თავმჯდომარეს ამ ასეთი განცხადების გაკეთება. მე ვფიქრობ, რომ მასში გაიგუძა რესპუბლიკელმა და ეს განცხადება გააკეთებინა მასში გაგუძებულმა რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარეობამ. თორემ არ ამგონია, რომ როგორც პარლამენტის თავმჯდომარე დათო ამას გააკეთებდა. მართლა გონიერი და ჭკვიანი ადამიანი. რესპუბლიკური დაარტყა რა. Thank you.